სახელმწიფოებისამ სამ მაის ბიუჯეტებზე საქმის კურსის ეთერში ვაჯამებთ ამბებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე. მე ანალაპიაშვილი ვარ და სამუშაო დღის ბოლოს მნიშვნელოვან საქმიან ამბებზე გიყვებით BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. პრემიერ-მინისტრი შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მრჩეველთან საუბრის შინაარსზე საელჩოს განცხადების შემდეგ საჯაროდ წერს. ირაკლი კობახიძის თქმით, დერეკ შოლესთან გამოხატა იმედგაცრუება 2020-2023 წლების ორი რევოლუციური მცდელობის გამო, რომელიც ამერიკის ყოფილი ელჩის მხარდაჭერით და გარიდან დაფინანსებული NGO-ების მეშვეობით განხორციელდა. საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს გამოეხმაურა ილია დარჩიაშვილი და მწუხარებით აღნიშნა, რომ მათი განცხადება მოკლებულია ობიექტურობას. დარჩიაშვილის უწყებაში განმარტავენ, რომ საქართველოში უმაღლესი სტანდარტით არის უზრუნველყოფილი შეკრების და გამოხატვის თავისუფლება. ისტორიის სწორ მხარეს დგახართ, თქვენთან ვართ დეიმონ უილსონი ქართველ ხალხს მიმართავს. უილსონის ვიდეო მიმართვაში საუბარია ბოლო დროს საქართველოში განვითარებულ მოვლენებზე, მთავრობის მცდელობაზე, რომ დააზიანოს პარტნიორებთან ურთიერთობა, პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის დელეგაციის შტატებში ვიზიტზე, ბიძინა ივანიშვილის განცხადებაზე, მშვიდობიანი აქციების დარბევაზე და ქართველი ხალხის ევროპულ მისწრაფებებზე. საქართველოს პრესის თავისუფლების ინდექსი გასულ წლებთან შედარებით მნიშვნელოვნად 26 პუნქტით არის ჩამოქვეითებული. გასულ წელს საქართველოს 77 ადგილზე იყო, წელს 103 პოზიციას იკავებს. YouTuberების შემდეგ ქართველი სტარტაპერები მოწოდებით არა რუსულ კანონს განცხადებას ავრცელებენ, რომლითაც ხელისუფლებას კანონ პროექტის განხილვის შეჩერებისაკენ მოუწოდებენ. სტარტაპ ინდუსტრიის წარმომადგენლები, რომელთა რაოდენობაც მზარდია, აღნიშნავენ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ქვეყანაში სექტორი სწორედ საერთაშორისო ინვესტორების დაფინანსების შედეგად განვითარდა. საქართველოს პრეზიდენტმა ნეგრე წოდებულ ოფშორების სკანოს სრულებებს საგადასახადო კოდექსში ვეტო დაადო. ამის შესახებ სულ რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი. პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან მედიისთვის მიწოდებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ მოტივირებული შენიშვნებით პარლამენტს უკან დაუბრუნა საქართველოს პრეზიდენტის აპარატმა საგადასახადო კოდექსში სრულებები. აქვე უნდა განიმარტოს, რომ საგადასახადო სრულებებთან დაკავშირებით კანონის პროექტის განხილვა დაჩქარებული წესით დაახლოებით 3 დღის განმავლობაში, დაახლოებით კვირანახევრის წინ საქართველოს პარლამენტში მოხდა. ფინანსთა მინისტრმა ლაშა ხუციშვილმა განმარტა ასევე რამდენიმე დღის წინ, რომ საგადასახადო კოდექსში ცვლილებები მნიშვნელოვანი იყო რამდენიმე მიმართულებით, მათ შორის საგადასახადო ამნისტიის გამო, რომელიც ითვალისწინებს საგადასახადო დავალიანების ჩამოწერას, რომელიც 3 წელზე მეტი ვადით 3 წლის ხანდაზმულობის ფარგლებს გარეთ იყო და ეს მოიცავდა დაახლოებით 140 ასამდე ფიზიკურ პირს და დაახლოებით 600 მილიონ ლარამდე დავალიანების ჩამოწერას. თუმცა ამავე კანონის პროექტში შეტანილი ცვლილებების შემდეგ, რომელიც ოფშორებთან დაკავშირებულ სიახლეს ეხებოდა, ეს კანონის პროექტი და ცვლილება, რომელიც პარლამენტის მხრიდან იყო დამტკიცებული, სადავო გახდა. პრეზიდენტმა სულ რამდენიმე წუთის წინ დაადო ამ კანონ პროექტს ვეტო და მოტივირებული შენიშვნების განხილვა სავარაუდოდ გრძელი უქმეების შემდეგ საქართველოს პარლამენტში უნდა მოხდეს. უფრო დეტალურად, რა არგუმენტებით არის პრეზიდენტის მხრიდან ვეტო წარდგენილი დეპუტატებისათვის, BMG-ზე მოგვიანებით გაგიზიარებთ ამბებს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებს და შეერთებული შტატების ყოფილი ელჩის მიმართ იმედგაცრუებას გამოხატავს. შეერთებული შტატების საელჩოს მხრიდან გავრცელებული განცხადების შემდეგ აშშ-ს სახელმწიფო მდივნის მრჩეველ დერეკ შოლესთან საუბრის შინაარსზე მთავრობის თავმჯდომარე საჯაროდ წერს. აღნიშნავს, რომ საუბრისას მან გულწრფელი იმედგაცრუება 2020-2023 წლების ორი რევოლუციური მცდელობის გამო გამოხატა, რომელიც მისივე განცხადებით ამერიკის ყოფილი ელჩის მხარდაჭერით და გარიდან დაფინანსებული NGO-ების მეშვეობით განხორციელდა. მთავრობის მეთაური აღნიშნავს, რომ მაშინდელი მცდელობები წარმატებული რომ ყოფილიყო, დღეს საქართველოში მეორე ფრონტი იქნებოდა გახსნილი. ასევე ბატონ შოლეს განუმარტა, რომ ამ ფონზე ურთიერთობების გადატვირთვა განსაკუთრებულ ძალისხმევას საჭიროებს, რაც სამართლიანი და კეთილსინდისიერი მიდგომის გარეშე შეუძლებელია, წერს X-ზე კობახიძე და იქვე დასცენს, რომ მას არ გამოუხატავს შეშფოთება ნიუ-იორკში სტუდენტების პროტესტის ბრუტალური დარბევა.
ქმედებების გამო. გზავნილი შეერთებულ შტატებში ჰადსონის ინსტიტუტის უფროსი მკვლევარის პასუხი მალევე მოხვა, არ ვიცოდი რომ კობახიძე ჰამასის მომხრე იყო, წერს ლუკოფი სოციალურ ქსელში. შეერთებულ შტატების სახელმწიფო მდივნის მრჩეველმა დერეკ შოლემ კი სოციალურ ქსელ X-ზე დაწერა რომ ირაკლი კობახიძეს გაუმეორა ის შეშფოთება, რაც შეერთებულ შტატებში საქართველოს ხელისუფლების ტრაექტორიასთან დაკავშირებით არსებობს. საფრანგეთში აქციები და მომიტინგეების დაშლა გაახსენა საგარეო საქმეთა მინისტრმა ფრანგ კოლეგას. საგარეო საქმეთა სამინისტროს გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ თავი შეიკავა საფრანგეთის მიმართ კრიტიკული განცხადებისგან, მაშინაც კი, როდესაც პარიზში სამართალდამცველები მომიტინგეებს ბრუტალური, ადამიანის უფლებების საყოველთაო სტანდარტებთან სრულად შეუსაბამო მეთოდებით დაუპირისპირდნენ. ეს ტექსტი მოხვდა საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადების საპასუხო ტექსტში, რომელშიც არჩეშვილის უწყება ამტკიცებს, რომ საქართველოში უმაღლესი სტანდარტით არის უზრუნველყოფილი შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლება. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკურ ოპოზიციასთან დაკავშირებული და საზღვარგარეთიდან დაფინანსებული ძალადობრივი ჯგუფები ახორციელებენ მასშტაბურ ძალადობას სახელმწიფო ინსტიტუტების, შენობების და სამართალდამცავი სტრუქტურების წინააღმდეგ, ქართველი სამართალდამცველები თუ არ ჩავთვლით რამდენიმე სამწუხარო ინციდენტს ადამიანის უფლებების უმაღლესი სტანდარტების შესაბამისად მოქმედებენ. მივესალმებით, რომ საქართველოს განვითარებულ მოვლენებს ყურადღებით აკვირდებით, თუმცა წუხართ, რომ თქვენი განცხადება მოკლებულია ობიექტურობას, წერია საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში. ევროპარლამენტარები საქართველოს ხელისუფლებას კანონის გაწვევისაკენ მოუწოდებენ. ღრმად შეშფოთებულები ვართ საქართველოში შექმნილი ვითარების გამო და ვგმობთ ძალადობას, მშვიდობიანი მომიტინგეების და ოპოზიციონერი პოლიტიკოსების მიმართ, რომლებიც უცხოური გავლენის გამჭოლობის შესახებ კანონპროექტს აპროტესტებენ. ამის შესახებ ევროპარლამენტარების დევიდ მაკალისტერის, სვენ მიქსერისა და მარინა კალიურანდის ერთობლივ განცხადებაში აღნიშნულებ. ევროპარლამენტარები საქართველოს მთავრობას მოუწოდებენ სასწრაფოდ განიმუხტოს სიტუაცია და შეწყვიტოს ძალის გამოყენება მშვიდობიანი მომიტინგეების წინააღმდეგ. ევროპარლამენტარების განცხადებითვე ქართველი ხალხი იცავს თავისუფლებას, დემოკრატიას და ევროპულ მომავალს. მათ არ სურთ რუსეთის ორბიტის ნაწილი იყვნენ. მოუწოდებთ საქართველოს ლიდერებს, გაამართლონ თავიანთი მოქალაქეების მოლოდინები და არ დაბლოკონ მათი ლეგიტიმური ევროპული მისწრაფებები. სრულ სოლიდარობას გამოვხატავთ ქართველი ხალხის მიმართ, რომელიც ავლენს თავის დაუუკებელ მისწრაფებას დემოკრატიის, ევროპული ღირებულებებისადმი და ევროკავშირისაკენ საქართველოს გზის მიმართ, აღნიშნულია განცხადებაში. იურიდიული კომპანია BLB-ს განცხადებით, რუსული კანონის საკანონმდებლო მანიპულაცია, რომელიც დემოკრატიულ და ევროპულ სახელმწიფოში ცხოვრების შანსს გვართმევს. დღეს ყველაზე დიდი პროფესიონალიზმი მტკიცე სამოქალაქო პოზიცია, ეგრეთ წოდებული გამჭოლობის შესახებ კანონი, საკანონმდებლო მანიპულაცია, რაც გვართმევს შანსს ვისხოროთ სამართლებრივ, დემოკრატიულ და ევროპულ სახელმწიფოში. მხოლოდ ევროპისკენ გზა არის ჩვენი არჩევანი, არა რუსულ კანონს, წერს BLB-ს სოციალურ ქსელში. ბიძინა ივანიშვილის თანაინვესტირების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი, ბიძინა ივანიშვილი რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციის მონაწილეების პროტესტს უერთდება და აცხადებს: არა რუსულ კანონს, არა ოკუპანტების დაგრულ დაშს. ბაჩიაშვილი, რომლის წინააღმდეგაც დღეისთვის ბიძინა ივანიშვილს სასამართლო დავა აქვს წამოწყებული, წერს, რომ ივანიშვილმა იმ ლეგენდების ნგრევა დაიწყო, რომელსაც მთელი ცხოვრება თავად აშენებდა. დღეს კი მილიარდერი ძალადობს საჯარო მოხელეებზე, ბიზნესზე და მოსახლეობაზე, თუმცა ახალგაზრდების დამორჩილება არ გამოსდის და ამიტომ არ ბევს მათ. პოსტში გიორგი ბაჩიაშვილი იმასაც აღნიშნავს, რომ 90-იანი წლების შემდეგ ქვეყანა სწორედ დასავლელი პარტნიორების მხარდაჭერით ვითარდებოდა. ივანიშვილი კი ქვეყნის მომავალს ებრძვის. ძალადობს ბიზნესებზე. ორი დღის წინ მათ ერთდროულად მოუწიათ ერთი და იგივე შინაარსის ტექსტის ვარიაციების გავრცელება. თავისუფალი ადამიანები ასე არ იქცევიან. ძალადობს იმ მოსახლეობაზე, რომელიც იძულებით და მოსყიდვით ჩამოიყვანა რეგიონებიდან და ასმენინა ოკუპანტების ხელით დაკრული ტაშის ფონოგრამა. მას
არ გაუაძალოდა ახალგაზრდებზე და თავისუფალ ხალხზე. ამიტომაც ცდილობს მათ დარბევას და მარგინალიზაციას. ეს ყველაფერი ისეთივე შეუთავსებელია ევროპულ ღირებულებებთან, როგორც დიქტატურა დემოკრატიასთან. ამას ადასტურებენ იმ ქვეყნების ლიდერები, რომელთა ელჩებსაც 2011-12 წლებში ივანიშვილი თავად პირდებოდა გასაოცარ დემოკრატიას. დღეს ისინი მართლაც ვერ მალავენ გაოცებას ივანიშვილის აშენებული დემოკრატიის, წერს ბაჩიაშვილი სოციოლოგ ქსელში. Ბიზნესების ნაწილის 24 საათში გავრცელებული განცხადებების საპასუხო პოზიციები და ამ ვითარებაში უფრო ლაღად გამოხატული შეფასებების ფონზე, მათ შორის იუთუბერების, კრეატიული ინდუსტრიის წარმომადგენლების, სტარტაპების, მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლების, კიდევ უფრო ხმამაღლა ისმის. გიგა ბენია გვერდება საქმის კურსის პირდაპირ ეთერში ბიზნესის პოზიციები გიგა საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის ანა, დღეს ჩემთვის ჩვეული პარასკევი ვერ მექნება და ეთერი შემდეგ კლუბში წასასვლელად ვერ მომემზადები. მე და ღამის ცხოვრების სხვა მოყვარულებს კლუბი ხიდი რუსთაველის გამზირზე გვეპატიჟება. ხიდმა 3 და 4 მაისის დაგეგმილი ღონისძიებები სრულად გააუქმა. სასცენო ბიზნესმა სოციალურ ქსელში დღეს რუსული კანონი გააპროტესტა და დაწერა. ქართული ოცნება საკუთარი პოლიტიკური და პირადი ინტერესების განსახორციელებლად მზადაა, რომ ქვეყნის ევროპულ მომავალს საფრთხე შეუქმნას და საქართველოს პოლიტიკური კურსი რუსეთისკენ მიმართოს. მიუხედავად იმისა, რომ მართველი ძალა განსაკუთრებული სისასტიკით არბევს მშვიდობიან აქციებს, დღეს ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლის მთავარი ხაზი ქუჩაში გასვლასა და ხმის ამაღლებაზე გადის. სწორედ ამიტომ ვიზიარებს ჩვენ სტილ სამოქალაქო პასუხის მგებლობას და ვაუქმებთ 3 და 4 მაისის ივენთებს. არა რუსულ კანონს, შევხვდებით რუსთაველზე, დაწერა ხიდმა. უფრო მანამდე განცხადება მოწოდებით არა რუსულ კანონს გაავრცელეს სტარტაპებმა, რომლითაც ხელისუფლებას კანონ პროექტის განხილვის შეჩერებისკენ მოუწოდეს. სტარტაპ ინდუსტრიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ქვეყანაში სექტორი სწორედ საერთაშორისო ინვესტორების დაფინანსების შედეგად განვითარდა. სტარტაპერების შეფასებით უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტი ქვეყნის პროდასავლური კურსისგან გადახვევაა და ეს დააზიანებს მის ეკონომიკურ და ტექნოლოგიურ განვითარებას. ფეხბურთელების, მორაგბეების, იუთუბერებისა და სხვა ცნობადი სახეების შემდეგ რუსული კანონის შემოქმედებითი ინდუსტრიის წარმომადგენლებმაც გააპროტესტეს. ისინი იმ კომპანიებთან, ანუ მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლებთან, რომლებიც ქართული ოცნების კანონს მხარს უჭერენ, ბოიკოტს აცხადებენ და არ აპირებენ მათთან თანამშრომლობას. თუ რა მიზეზები აქვთ მათ და როგორი შეფასებები ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონთან მიმართებით, შეგვიძლია ჩვენ სიუჟეტში ვნახოთ. ბოიკოტს უცხადებთ ყველა ისეთ ორგანიზაციასთან მუშაობას, რომლის დამფუძნებლებიც ან აღმასრულებელი მენეჯმენტი მხარს უჭერენ ამ კანონს. შემოქმედებითი ინდუსტრია რუსული კანონის მხარდამჭერ ბიზნესმენებსა და მათ კომპანიებს ბოიკოტს უცხადებს. Redberry 14 სააგენტოს შორის ერთ-ერთია. გაგადარსალია ამბობს, რომ მსხვილ დამკვეთებთან თანამშრომლობის გაწყვეტა ფინანსებზე ნეგატიურად აისახება, თუმცა არჩევანი საქართველოს ევროპული მომავლისთვის ბრძოლაზე გაკეთდა. დიდი ორგანიზაციები არ ვართ ჩვენ ზომით და შესაბამისად არც ისე მარტივი გადაწყვეტილება არის, რომ ეს დიდ ბიზნესებთან ურთიერთობას წყვეტთ. უბრალოდ ჩვენთვის მიუღებელი არის ასეთ ორგანიზაციებთან თანამშრომლობა და მათ გაზრდაზე და განვითარებაზე ზრუნვა, რომელთა დამფუძნებლების და მენეჯმენტიც ბიზნესის ინტერესებს უფრო წინ აყენებენ, ვიდრე საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს. კოპირაითერები აცხადებენ, რომ გამჭვირვალობით შეფუთული კანონი რუსულია. როგორც ისინი ამბობენ, კანონ პროექტზე მათ ევროპელ პარტნიორებს უკვე კითხვები აქვთ. თუ ქართული ოცნების ინიციატივა საბოლოოდ მაინც კანონად იქცევა, შემოქმედებითი ინდუსტრიის უცხოურ კომპანიებთან თანამშრომლობა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება. ჩვენ კრეატიული ინდუსტრია წლებია ძალღონის არ ვიშურებთ იმისთვის, რომ საქართველო რაღაცა ევროპის სხვადასხვა სცენებზე და ფესტივალებზე წარმოადგინოს და საბედნიეროდ ქონდა შესაძლებლობა, რომ არაერთ ფესტივალზე წარმატებას მიგვეღწია და საქართველო შემოქმედებით რუკაზე დაგვეფიქსირებინა. წლები შევალიეთ, რომ ეს ურთიერთობა და ეს ნდობა მოგვეპოვებინა. და არც ერთ სცენარში არ უშვებთ იმ განვითარებას, რომ საქართველოს მომავალი არ იყოს ევროპასთან დაკავშირებული. შემოქმედებითი ინდუსტრია ბიზნესის ბოიკოტს მანამ გააგრძელებს, სანამ კერძო სექტორი არ იტყვის არა რუსულ კანონს. მათი თქმით, დღეს საქართველოს ყველა მოქალაქემ არა ორაზროვანი, არამედ მკაფიო პოზიცია უნდა დააფიქსიროს. კოპირაითერების მთავარი მიზანი ქვეყნის ევროინტეგრაციაა.
ესეთ სიტუაციებში, ისეთი ახალგაზრდა დემოკრატიისთვის, როგორც საქართველო არის, რო იქცეს განვითარებულ დასავლურ სახელმწიფოდ, გარდა იმისა, რომ რაღაც პუნქტები შევასრულოთ და რაღაცები გავაკეთოთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამოქალაქო საზოგადოებამ ესეთ მომენტებში დააფიქსიროს არა ორაზროვანი და ბუნდოვანი, არამედ ცალსახა და მკაფიო პოზიცია. მნიშვნელოვანია, რომ ესეთ მომენტებში იდგე იქ, სადაც სწორი გონია დგომა. ამიტომ კიდევ ერთხელ არა რუსულ კანონს, არა რუსეთს და კი ევროპას. ქართული ოცნების კანონ პროექტი, როგორც ხვებს, კოპირაითერებსაც წაკითხული აქვთ. მთავარი რაც პროექტში ამოიკითხეს, ევროინტეგრაციაზე უარის თქმა და კონსტიტუციის დარღვევა. მავერიკის წარმომადგენელი მსხვილ ბიზნესებს ურჩევს მთავრობასთან ფლირტის ნაცვლად საზოგადოების გვერდით დადგნენ. დღეს ბიზნესებს შანსი აქვთ, რომ უბრალოდ სწორი პოზიციით გააკეთონ ის საქმე, რასაც სხვა შემთხვევაში წლები და 100,000-ობით ლარის დახარჯვა დასჭირდებოდა რა. ისევ პრაგმატული თვალსაზრისით ურჩევდი ბიზნესებს, რომ თუ უნდათ რომ მორჩნენ იმას, რომ ლოგოიანი შეფესები აღარ იყვნენ, როგორებიც სამწუხაროდ ჩვენი ქვეყანაში ბიზნესების უმეტესობა გვევლინება და იქცენ ბრენდებად, გააკეთონ აქცენტი ადამიანებზე. ბუნებრივია, თავრობა და ბიზნესი უნდა თანამშრომლობდნენ, მაგრამ ეს უნდა იყოს ცხადი, გამჭვირვალე და საქმიანი ურთიერთობა და არა ესეთი რაღაცა ფლირტი, სადაც ერთი მხარე დომინირებს მეორეზე და ისეთ აბსურდულ რაღაც განცხადებებს უსმენთ. ამერიკული ბრენდების აქ შემომყვანი კომპანიები ამ კანონს უჭერენ მხარს, ხო? არ ვიცი, ამაზე აბსურდული მე ბევრი არაფერი არ მინახავს. ქართულმა ოცნებამ რუსული კანონი მეორე მოსმენით მიმდინარე კვირის დასაწყისში მიიღო. საზოგადოების დიდი ნაწილი და ყველა სფეროს წარმომადგენელი მთავრობას კანონის უკან გაწევა სთხოვს. ამ ყველა განცხადების მიმართვის საპროტესტო აქციების და საერთაშორისო მოწოდებების ფონზე ხელისუფლება რუსული კანონის უკან გაწევას არაპირებს და ანტიდასავლური დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლისათვის 500,000 ლარიც გამოყო. განკარგულების მიხედვით 900,000,000 ლარის დაფინანსება საგარეო საქმეთა სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიულ პირს, ნატოს და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრს გამოეყოფა. დაფინანსების გამოყოფა დაკავშირებული არის ევროკომისიის მიერ გაცემულ 9 დათქმასთან, რომლითაც ევროკავშირმა საქართველოს ანტიდასავლური დეზინფორმაციის წინააღმდეგ ქმედითი ნაბიჯების გადადგმისაკენ მოუწოდა, თუმცა აღსანიშნავია, რომ როგორც ევროკავშირის, ისე შეერთებული შტატების შეფასებით უცხოური გავლენის შესახებ კანონის მიღება საქართველოს დასავლეთისგან დააშორებს, ხოლო ანტიდასავლურ რიტორიკას ამჟამად თავად საქართველოს მთავრობა იყენებს. თბილისში აზიის განვითარების ბანკის 57 წლიური შეხვედრა გრძელდება. ADB-ის პრეზიდენტმა მედიისთვის გამართულ პრესკონფერენციაზე აღნიშნა, რომ პოლიტიკური და ეკონომიკური სტაბილურობა ძალიან მნიშვნელოვანია სასურველი კეთილდღეობის მიღწევაში. აზიის განვითარების ბანკის 57 წლიური შეხვედრის ფარგლებში საქართველოს ეროვნულ ბანკსა და ელევანდის შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ელევანდის მხარდაჭერით საქართველოს ფინტეკ ეკოსისტემის პოპულარიზაციის მიზნით გეგმაში არის სემინარების და ტრენინგების ორგანიზება, რაც ქვეყანაში არსებულ და პერსპექტიულ ფინტეკ კომპანიებს ცნობიერების და ცოდნის ამაღლებაში დაეხმარება. თბილისის მერიის ინფრასტრუქტურული პროექტების ფარგლებში ბაგების დასახლების და უნივერსიტეტის ქუჩის დამაკავშირებელი საავტომობილო ხიდის მშენებლობა დასასრულს უახლოვდება. ამ დროისთვის ხიდზე დასრულებული არის რკინა-ბეტონის ფილების და სადეფორმაციო ნაკერების მოწყობა. მონტაჟდება გარე განათების ქსელიც. ხიდის სავალ ნაწილზე დაწყებულია ასფალტ-საფარის დაგება. 2024 წლის იანვარ-მარტში ბიუჯეტში საწვავის აქციზიდან 140,195,000 ლარი შევიდა, რაც წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით 17,700,000 ლარით მეტია. აზიის განვითარების ბანკის პრეზიდენტი საქართველოს პარლამენტში ეგრეთ წოდებული რუსული კანონის განხილვებს და მიმდინარე მოვლენებზე საზოგადოების პროტესტს ეხმიანება და როგორც მასაც უგო ასაკავა ADB-ის 57 ყოველწლიური კონფერენციის ფარგლებში გამართულ პრესკონფერენციაზე BMG-ს კითხვის საპასუხოდ აღნიშნავს, ფინანსური ინსტიტუტი ყურადღებით აკვირდება ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობას. ის ამბობს, რომ სამოქალაქო საზოგადოება კრიტიკულად მნიშვნელოვანია იმ დახმარების ხარისხის და ეფექტიანობისათვის, რომელსაც აზიის განვითარების ბანკი მისწევს სახელმწიფოებში უზრუნველყოფს. ADB ყურადღებით აკვირდება საქართველოში შექმნილ მდგომარეობას, რამე თუ პოლიტიკური სტაბილურობა და უსაფრთხოება მშვიდობისა და კეთილდღეობის საფუძველია. იმედი გვაქვს, მიღებული იქნება გამოსავალი, რომელიც ქვეყანას გაერთიანებს და ადამიანების ცხოვრებას გააუმჯობესებს. სამოქალაქო საზოგადოება კრიტიკულად მნიშვნელოვანია იმ დახმარების ხარისხისა და ეფექტიანობისთვის, რომელსაც აზიის განვითარების ბანკი მის წევრ სახელმწიფოებში უზრუნველყოფს. დაფუძნების შემდეგ ADB მრავალფეროვან სამოქალაქო ორგანიზაციებთან თანამშრომლობს, რათა ქვეყნებში ცხოვრები ადამიანებისთვის დოლათი შექმნა უზრუნველყოფს.
ბრუნვალყოს. ამასთან სურს ხაზი გაუსვა მთავრობისა და სამოქალაქო საზოგადოების თანამშრომლობას, რადგან ის აუცილებელია როგორც გამართული მართველობისა და გამჭვირვალობის უზრუნველსაყოფად, ასევე ცოდნაზე დაფუძნებული გადაწყვეტების მისაღებად. იმისთვის, რომ რეგიონში კეთილდღეობა, ინკლუზიურობა და მდგრადი მომავალი შეუქმნათ, ამგვარი თანამშრომლობა უკიდურესად მნიშვნელოვანია. საქართველოს ერთ-ერთი უდიდესი საერთაშორისო ფინანსური პარტნიორის აზიის განვითარების ბანკის პრეზიდენტი აღნიშნავს, რომ ინსტიტუტი რეგიონულ ეკონომიკურ ჰაბად გადაქცევის პროცესში საქართველოს მხარს უჭერს. როგორც მასაც უგვა ასაკავა თბილისში ნეიდიბის 57 წლიური ყრილობის ფარგლებში გამართულ პრესკონფერენციაზე ამბობს, ბანკის და საქართველოს თანამშრომლობის მნიშვნელობა საქართველოს აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის მდებარეობა ხაზს უსვამს. ამბობს, რომ დღემდე ეიდიბი საქართველოს $3.9 მილიარდი დაფინანსება გამოუყო, როგორც სუვერენული სესხების, ასევე გრანტების და დახმარების სახით. დღემდე ADB-მ საქართველოს $3.9 მილიარდი დაფინანსება გამოუყო, როგორც სუვერენული სესხების, ასევე გრანტებისა და დახმარების სახით. ამასთან $900 მილიონზე მეტი გამოიყო კერძო პროექტებისთვის, როგორც ტექნიკური დახმარების სახით. ამგვარად, ჩვენი თანამშრომლობა მნიშვნელოვანია. ADB-ს საქართველოსთან თანამშრომლობის სტრატეგია საქართველოს ეროვნული განვითარების გეგმაში გაწერილ სამ მიმართულებას მოიცავს. ესენია: ეკონომიკური განვითარება, სოციალური პოლიტიკა და ადამიანური კაპიტალის განვითარება და საჯარო მართველობა. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველო კავკასიის რეგიონში მდებარეობს, ქვეყანას მუდმივად უჭერთ მხარს, მაგრამ საქართველოს აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის მდებარეობს და საქართველოს მიერ თანამშრომლობის მიმართულებით რეგიონში გადადგულ ნაბიჯებს ვაფასებთ. ADB მხარს უჭერს საქართველოს რეგიონულ ეკონომიკურ ჰაბად გადაქცევის პროცესში, როგორც ვაჭრობის გაციფრულების, ასევე რეგიონული დაკავშირებადობის, ფინანსური ინკლუზიურობის, საინვესტიციო კლიმატის, გარემოს დაცვით მდგრადობის, მდგრადი ენერგეტიკის და მიწოდების გლობალურ ჯაჭვებში ინტეგრაციის მიმართულებით. აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების ბიზნეს პალატის პირველი ვიცე-პრეზიდენტის განცხადებით, შუა სატრანსპორტო დერეფანში ბიზნესი რამდენიმე გამოწვევას აწყდება. დავით სირდავას თქმით, ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა რკინიგზის მაღალი ტარიფებია. ის ამბობს, რომ აუცილებელია დერეფის მონაწილე ქვეყნებმა, საქართველომ, აზერბაიჯანმა და ყაზახეთმა, ერთიანი ტარიფები შეიმუშაონ. მიღმა ტარიფებისა სირდავა გამოწვევა დასახელებს ინფრასტრუქტურასაც და ამბობს, რომ ამ მიმართულებით გაუმჯობესება საჭიროებს როგორც რკინიგზის, ასევე საპორტო ინფრასტრუქტურა. როდესაც ჩვენ საუბრობთ შუა დერეფანზე, კიდევ ერთხელ ვავიზახე, რომ ალტერნატივა ზოგადად თვითონ თუ ევროპაზე ვიტყვით, ხო, ასე ვთქვათ, სწრაფი მიწოდების და დროის რესურსის დანაზოგით, ფიქრობ, რომ ევროპას ნამდვილად არ აქვს და ეს არის ერთადერთი ჩრდილოეთ და სამხრეთ ნაკადთან დაკავშირებით შუა დერეფანი. ან გამოწვევებს, როდესაც საუბრობთ, აქ არის თუნდაც ტარიფი, მოდი რკინიგზას არ ვავიღოთ, მაგალითად, რკინიგზას დაკავშირებით, აქ არის არასაუბრო ერთიანი ტარიფი. თუ საქართველოს მთავრობაც მიიღებს რკინიგზის დეპარტამენტის მაქსიმალურ ცენტების გადაწყვეტილებას, რაც შეიძლება მინიმალური ტარიფი იყოს, აქ ჩვენ ვსაუბრობთ ყაზახეთი, აქ არის აზერბაიჯანის სასაუბრო რკინიგზა და ერთიანი ტარიფი უნდა იყოს. რკინიგზის მართულად პრობლემაა. მხოლოდ ამ მართულად რო წავალთ, შეგვიძლია იგივე ფოთის ვახსოვროთ. აი ფოთთან დაკავშირებით ჩვენ ანაკლი სპორტი, რომელიც მნიშვნელოვანია, საქართველოს კონსტიტუციაში არის გამყარებული. ყველა ვილტვით, რომ ანაკლი სპორტი განხორციელდეს. მაგრამ ჩვენ მეფობა არ გვიწდება, მაგრამ არის, ნუ ფაქტია, რომ შეფერხებები არის ფოთის სპორტთან დაკავშირებით. ან არის შესაძლებლობა 3-4 მეტრის სიღრმით, ასე ვთქვათ, ღრმაწვოვანი პორტირო კიდევ უფრო დიდი გემების მიღების შესაძლებლობა იყოს. თბილისში უძრავი ქონების ბაზარი შემცირდა მარტში. დედაქალაქში $229.000 ღირებულების ბინები გაიყიდა, რაც წლეულად 8.4%-იან კლებაზე მიუთითებს. მარტშივე თბილისში სულ 2991 ბინის გაყიდვა დაფიქსირებული, ეს 13%-იანი წლეული შემცირება, ხოლო თვიურად 13.2%-ით. ტრანზაქციების რაოდენობის შემცირება დაფიქსირდა როგორც პირველად, ასევე მეორად ბაზრებზე. გაყიდვებში ზრდა არის მხოლოდ გლდანის და დიდუბის რაიონებში. მარტში ქალაქის უძრავი ქონების ბაზრის მიმოხილვას საინვესტიციო ბანკი გალდენეტ აკარტი აქვეყნებს. კვლევა 14 სისტემური დეველოპერის გამოკითხვას ეყრდნობა, რაც 68 მიმდინარე სამშენებლო პროექტს მოიცავს. როგორი არის ტენდენციები თბილისის უძრავი ქონების ბაზარზე, ვინქმნის მოთხოვნას და როგორი არის ფასები? ელენე გოგბერაშვილმა იმუშავა თემაზე. თბილისში უძრავი ქონების ბაზარი შემცირდა. მარტში დედაქალაქში $229.400 ღირებულების ბინები გაიყიდა, რაც წლიურად 8.4%-ით შემცირებული მაჩვენებელია. აღსანიშნია, რომ ჯამურად 2024 წლის პირველ კვარტალში $717.400 ღირებულების 9506 ბინა გაიყიდა. ღირებულება 2.5%-ით არის გაზრდილი, რაოდენობრივად კი 2%-ზე მეტით შემცირება.
2024 წლის მარტში პირველად ბაზარზე ბინის ფასების ზრდის დინამიკა შენარჩუნდა. თვიურად ფასი თითქმის 9.5%-ით წლიურ ჭრილში კი 15.1%-ით არის გაზრდილი. მარტში თბილისში სულ 2991 ბინა გაიყიდა, რაც წლიურად 13%-იანი, ხოლო თვიურად 13.2%-იანი შემცირება. ტრანზაქციების რაოდენობის შემცირება დაფიქსირდა როგორც პირველად, ასევე მეორად ბაზრებზე. მარტში დარეგისტრირებული ტრანზაქციების თითქმის 9%-ი დაფიქსირდა დიდი დიღმის, საბურთალოსა და გლდანის რაიონებში. აღსანიშნე, რომ გაყიდვები მხოლოდ გლდანსა და დიდუბეში გაიზარდა. უძრავი ქონების სააგენტოებში განმარტავენ, რომ ყიდვის ნაწილში მოთხოვნა აჭარბებს მიწოდებას, განსაკუთრებით დეფიციტი კი მეორად უძრავი ქონების ბაზარზეა. 2-3 წლის წინადელთან შედარებით ფასები დღეს არის კვლავ მაღალი, თუმცა შარშან წელთან რომ შევადაროთ, შედარებით დასტაბილურებული არის ფასები და უფრო საბაზროსთან ახლოს არის ვიდრე ეს მანამდე იყო. თუმცა მესაკუთრეების მხრიდან აი ფასების შეგრძნების პრობლემა ჯერ კიდევ გარკვეულწილად რჩება, რადგან აქვთ რაღაცის იმედი. საინვესტიციო ბანკ გალტენ ტაგარტის თანახმად, თბილისის უძრავი ქონების ბაზარზე ყველაზე დიდ მოთხოვნას საქართველოს მოქალაქეები ქმნიან, რაც მთლიანი გაყიდვების 85%-ს შეადგენს. ამასთან რუსეთისა და ისრაელის მოქალაქეებს თითოეულს 4%-იანი წილი უჭირავთ ჯამურ გაყიდვებში. გასაყიდი ბინების ანალიზის საფუძველზე ბაზარზე ძლიერი მოთხოვნა ნარჩუნდება. 2023-24 წლებში დაწყებული პროექტების თითქმის 9% უკვე სრულად გაყიდულია. გარდა ამისა, პროექტებში, რომლებიც მიმდინარე წელს სრულდება, ბინების მხოლოდ 18% ცენტია გასაყიდად ხელმისაწვდომი. დეველოპერული კომპანიები საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე ფასების კუთხით მნიშვნელოვან ზრდას წელს აღარელიან. წელს ფასები დასტაბილურდა, ზრდა აღარ არის ისეთი, როგორც გასულ ორი წლის განმავლობაში ჰქონდა, როცა ჯერ 2022-ში იყო, როცა სარეკორდოდ გაიზარდა ფასები და 2023-ში დასტაბილურება დაიწყო, თუმცა წლიური 15%-იანი ზრდა აინც ფიქსირდებოდა. წელს ეს ფასები დასტაბილურდა და არც არის მოლოდინი, რომ წელს რაღაც მნიშვნელოვანი ზრდა გვექნება. ისე ვიძახი 5-7%-იანი ზრდა, ეს კორექტირებებია ხოლმე და ინდივიდუალურად ყველა პროექტში ფასები იცვლება. მიმდინარე წელს ფასების ზრდა არ არის მოსალოდნელი, თუ რამე გარე ფაქტორებმა ზემოქმედება არ გამოიწვია. გალტენ ტაგარტის თანახმად 2024 წლის მარტში თბილისში საშუალო ზომის ბინის ქირამ კვადრატულზე 9.9 დოლარი შეადგინა, რაც თვიური 0.2%-იანი შემცირება. აღსანიშნია, რომ 2023 წლის დეკემბრიდან მოყოლებული ბინის საშუალო ქირას კლების ტენდენცია აქვს. თუმცა, როგორც სააგენტოებში აცხადებენ, ფასი ქირაზე კვლავ მაღალია, ბაზარზე კი ჭარბი მიწოდება და დაბალი მოთხოვნა. ყიდვასთან შედარებით საერთოდ სხვა სიტუაცია გვაქვს, რადგან გვაქვს ჭარბი მიწოდება და დაბალი მოთხოვნა და ჭარბი მიწოდება უკავშირდება ზუსტად იმას, რომ მესაკუთრეებს ქირების ნაწილში განსაკუთრებით აქვთ ეს მოლოდინი, რომ ის ხალხი კიდევ არსებობს, რომელიც 3-4 ჯერ ძვირად იქირავს მათ უძრავ ქონებას, თუმცა უკვე აქვთ ის პერიოდი, რომ ნელ-ნელა ეს გადის და უფრო სასოწარკვეთაში არიან და ფასები ნელ-ნელა სტაბილურდება. 2024 წლის პირველ კვარტალში 44 ახალი ნებართვა გაიცა საცხოვრებელი პროექტების მშენებლობისთვის. ამ ნებართვების ჯამური საცხოვრებელი ფართობი 364.591 მეტრ კვადრატს შეადგენს, რაც წლიურად 13.5%-ით შემცირებული ფართობია. აღნიშნულ პერიოდში ნებადართული საცხოვრებელი ფართის 21% საბურთალოზია გაცემული. შემდეგ მოდის დიდი დიღომი 17%-ით, რასაც 16%-ით მოსდევს დიდუბე. ამ წლის პირველ კვარტალში მაღალ ბიუჯეტიანი სასტუმროების დატვირთულობა ზომიერ აღდგენას აჩვენებს. TBC კაპიტალის მონაცემებით დატვირთულობამ საშუალოდ 56%-ს მიაღწია, რაც გასულ წელთან შედარებით 5% პუნქტით გაზრდილი მაჩვენებელია. 2024 წლისათვის არის მოლოდინი დატვირთულობის ზრდასთან დაკავშირებით, რაც საშუალოდ 4%-იანი უნდა იყოს. ამას გარდა მაღალ ბიუჯეტიან სასტუმროებში საშუალო ფასი მცირედით გაიზარდა და $133 შეადგინა. ეს 5%-ით გაზრდილი მაჩვენებელია 2019 წლის პანდემიამდელ დონესთან შედარებით. ამასთან აღსანიშნავია, რომ 2024 წლის პირველ კვარტალში საქართველოს ტურიზმის ინდუსტრია 2019 წელთან შედარებით 87%-ით აღდგა. რეგიონის გეოპოლიტიკურმა მდგომარეობამ შედარებით ნაკლები უარყოფითი გავლენა იქონია საქართველოში ტურიზმის განვითარებაზე. თუმცა მეზობელ ქვეყნებში, მათ შორის რუსეთში, სომხეთში და უკრაინაში, კვლავ ჩამორჩენაა 2019 წლის მაჩვენებელთან შედარებით. რაც შეეხება ევროკავშირის ქვეყნებს, ამ მიმართულებით ძლიერი აღდგენა დაფიქსირდა და ეს მაჩვენებელი 154%-ს აღწევს.
Cartul Bank Epshields Hotis Mokalaki deposited Mar 1 million Lars Mirzi. Eronuli Bank is Angarishis Mihad with Bank Epshim, Ara resident, Pizzi Kuripirabis deposit Epismotsuba. Oretasos Dotris Martis and Gomarovit should the milliard was or Mustat million Lars Shiatkenda. That's in at Western Shadarabit, as or Mustat Hutmeti million Ilarit Media. Polo Eritis Ganmalopa Sham categories deposit Episoma, milliard assi million Ilarit, Polo Polo Urzalshi, some milliard should the similion Ilarit Gaisata. Matabis and Tavari Ganma Pirobeli. Federaciidan emigrirebuli პირების საბანკო გადმორიცხვებია. Ეროვნული ბანკის ბოლო წლიური ანგარიშის მიხედვით რუსეთის ფედერაციის მოქალაქეებზე არარეზიდენტთა დეპოზიტების 37% მოდიოდა. Ფიზიკური პირები ქართულ ბანკებში სულ 27 მილიარდ 600 მილიონ ლარს ინახავენ. Შესაბამისად, მათ შორის არარეზიდენტთა დეპოზიტები 28.4% შეადგენს. Საქართველო ჩინეთის ღვინის იმპორტში წამყვანი ქვეყნების ტოპ 10-ში ხვდება. Ამერიკის ღვინის ეკონომისტთა ასოციაციის მონაცემებით, 2022 და 2023 წლების ღვინის იმპორტში ქვეყანა ჩინეთის ღვინის იმპორტიორთა ტოპ 10-ს ხურავს. 2022 წელს ჩინეთმა საქართველოდან დაახლოებით 15 მილიონი დოლარის, ხოლო 2023 წელს შედარებით ნაკლები ღირებულების, თითქმის 12 მილიონი დოლარის ღვინის იმპორტი განახორციელა. ჩინეთში ღვინის ბაზარზე იმპორტის კუთხით საფრანგეთია ლიდერი, რომელსაც ჩილე მოსდევს. Hotelshias, Italia, Espaneti, the American share to push that American share to bullish that. Axanish Naverums, Iro Quartal, Shisakatul, and Chinichi, who is exported Shamsi Rebulia. Sam to Shampazarzem hold million Nahuari dollars of Rebulabis of Winogavitanet. Oretasos the summit Lissam of a period Chiki export is Mutsuba, or a million excessiatas dollars at Jerbeta. Მიღებულმა შემოსავალმა თითქმის 80 მილიონ ლარს მიაღწია. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ინფორმაციით 3 მაისიდან 10 მაისის ჩათვლით გამოცხადებული უქმეების გათვალისწინებით და სააგენტოს ყველა სტრუქტურული ერთეული მუშაობას 11 მაისიდან განაახლებს და იმპირებს, რომლებსაც პრაქტიკული გამოცდის პირველ ეტაპზე ანუ მოედანზე გასვლა 3 მაისიდან 10 მაისის ჩათვლით უწევდათ ამ დღეების გამოყენების შესაძლებლობა 11 მაისიდან მიეცემათ. Იმპირებს, რომლებსაც თეორიული და პრაქტიკული გამოცდის მეორე ეტაპზე აღნიშნულ პერიოდში აქვთ ჯავშანი, გამოცდაზე გასვლა შეძლებს მენ ეტაპობრივად 11 მაისიდან კონკრეტული თარიღის და დროის შესახებ კი დეტალური ინფორმაცია დღის განმავლობაში მიეწოდებათ. მათ ვისაც სატრანსპორტო საშუალების გამბაჟების ბოლო დღე უწევდა 3 მაისიდან 10 მაისის ჩათვლით, ამ პერიოდში საჯარიმო სანქციები არ დაეკისრებათ და გამბაჟების ბოლო ვადად განისაზღვრებათ 13 მაისი, ნათქვამი არის მომსახურების სააგენტოს მხრიდან გავრცელებულ განცხადებაში. Turkish ვაჭრობის სამინისტროს განცხადებით სახელმწიფო დონეზე გატარებული ღონისძიებების მეორე ეტაპის ფარგლებში ისრაელთან დაკავშირებული ექსპორტ-იმპორტის ოპერაციები შეჩერებულია, რომელიც საქონლის ყველა ჯგუფს მოიცავს. Google-მა ნიდერლანდებში დამატებით 640 მილიონი დოლარის მოცულობის ინვესტიცია დაგეგმა. კომპანია ახალი დატა ცენტრის მშენებლობას აპირებს, რომელიც 125 ადგილობრივს დაასაქმებს და თავად ამ ობიექტის მიზანი Google-ის ხელოვნური ინტელექტის გამოყვება იქნება. Facebook-ისა და Instagram-ის მფლობელმა კომპანია Meta-მ ერთ თვეში 200 მილიარდი დოლარის მოცულობის საბაზრო შეფასება დაკარგა. Მისი დამფუძნებლის Mark Zuckerberg-ის ქონების მოცულობა 156 მილიარდ დოლარამდეა შემცირებული. Კაკაოს მარცვლის ფასის ვარდნა გრძელდება, რითაც არასტაბილურობის ერთი კვირა გახანგრძლივდა, რადგან ბაზარზე ლიკვიდობა ილევა. კომერციული მყიდველები შეზღუდვებისგან თავს იკავებენ. Კაკაოს ფიუჩერსები ნიუ-იორკის ბირჟაზე 7.4% არის შემცირებული, რაც მარტის შუარიცხვებიდან ყველაზე დაბალ მაჩვენებელს მიუთითებს. Bloomberg-ის შეფასებით ლიკვიდობის დეფიციტმა ბაზარზე ქაოსი გამოიწვია.
Aziz განვითარების ბანკი ADB და ბანკის დონორები შეთანხმდნენ, რომ აზიის განვითარების ფონდის 14 და ტექნიკური დახმარების სპეციალური ფონდისათვის 8 დამატებით გამოიყოფა 5 მილიარდი დოლარი. ამის შესახებ ცნობილი ADB-ის 57 წრიული შეხვედრის ფარგლებში გახდა ცნობილი. ADB არის ADB-ის გრანტების მთავარი წყარო იმ ოპერაციებისათვის, რომლებიც ყველაზე ღარიბ და მოწყვლად განვითარებად წევრ ქვეყნებში ხორციელდება. ფონდის სახსრები ივსება ყოველ 4 წელში ერთხელ. ADB 14, რომელიც დაარსებიდან 13-ით იღებს სახსრებს, დააფინანსებს საგრანტო ოპერაციებს 2025-2028 წლებში. ADB 14-ისათვის გამოყოფილი სახსრები თითქმის 22%-ით მეტია, ვიდრე მაგალითად ADB 13-ის ფარგლებში ხელმისაწვდომი 4 მილიარდ 100 მილიონი დოლარი, რაც ნიშნავს, რომ ADB შესაბამის წევრებზე გასცემს ამ დრომდე არსებულ ყველაზე მასშტაბურ ADB გრანტებს. ტასფირ ბას გრანტები კი ხელშეუწყობს პროექტის მომზადებას, შესაძლებლობის განვითარებას და უზრუნველყოფს ტექნიკურ დახმარებას ან სტრატეგიის კონსულტირებას. ADB 14-ის პრიორიტეტია დახმარება გაუწიოს იმ პატარა განვითარებად კუნძულენოვან სახელმწიფოებს, რომლებიც მოწყვლადი არიან განსაკუთრებით კლიმატის ცვლილების მიმართ და მყიფე კონფლიქტის ზემოქმედების ქვეშ მყოფ ქვეყნებს. ADB 14 განაგრძობს უმნიშვნელოვანესი როლის შესრულებას კლიმატის ცვლილებებთან ადაპტაციის და სტიქიური უბედურებების შემცირების კუთხით. ფონდი მასშტაბურ დახმარებას აღმოუჩენს რეგიონალურ თანამშრომლობას და განაგრძობს დახმარების გაფართოებას საზოგადოებრივი კეთილდღეობისათვის, საგანგებო სიტუაციებში კრიზისებზე რეაგირების შესაძლებლობების გამოყენებით. ასევე ხელშეუწყობს ტრანსფორმაციულ გენდერულ მოქმედებას და საგანგებო სიტუაციებში კრიზისზე საპასუხო მექანიზმის შემუშავებას. აპრილის ბოლოს თურქეთში ინფლაცია 3.18%-ით დაჩქარდა. შესაბამისად, წლიურმა მაჩვენებელმა 70%-ს მიაღწია. ქვეყნის სტატისტიკის ნეირონული ინსტიტუტის ინფორმაციით, შედეგი ოდნავ უკეთესი იყო, ვიდრე ანალიტიკოსების მოლოდინი იყო, რომელმაც აპრილში სამომხმარებლო ფასების ზრდა 3.22%-ით იწინასწარმეტყველა. ეს ქვეყნის ფინანსთა სამინისტროს მოლოდინია, რომ ივნისიდან ქვეყანაში ინფლაცია სწრაფად დაიწყებს კლებას და წლის ბოლომდე ახლობით 36%-ამდე შემცირებას ელოდებიან. თურქეთის ხელისუფლებამ დაადასტურა, რომ ისრაელთან ვაჭრობა შეწყვეტილია მანამ, სანამ ისრაელი დაუშვებს ღაზის სექტორში მდგრად ჰუმანიტარულ დერეფანს და არ გახსნის ამ დერეფანს. რეჯეპ ტაიპ ერდოღანის ეს გადაწყვეტილება გამოძახელია იმ ქმედებისა, რომელიც ოფიციალურმა ანკარამ აპრილში მიიღო, როცა თურქეთიდან ისრაელში გარკვეული პროდუქტების ექსპორტი შეიზღუდა. თუ იმ დროს თურქეთიდან ისრაელში 54 დასახელების პროდუქტის ექსპორტი აიკრძალა, ახლა ორ ქვეყანას შორის ვაჭრობა საბოლოოდ შეწყვეტილია. გასულ წელს თურქეთი ისრაელის სავაჭრო ბრუნვამ 6 მილიარდ 800 მილიონი დოლარი შეადგინა და ამ თანხის უდიდესი ნაწილი 76%-ი თურქეთის ექსპორტზე მოდის. გასულ წელს ისრაელმა თურქეთიდან 4 მილიარდ 600 მილიონი დოლარის ღირებულების საქონელი შეიძინა. ანუ თურქეთი ისრაელისათვის რიგით მე-6 უდიდესი სავაჭრო პარტნიორია. თურქეთიდან ისრაელი უმეტესწილად ფოლადს, მანქანათანადგარებს, მინერალურ სასუქებს და სურსათ ყიდულობს. ისრაელის ხელისუფლების გადაწყვეტილებით ქვეყანა თურქეთის ჩანაცვლებას სხვა ბაზრებით ეცდება. ისრაელის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინდუსტრიული ჯგუფის შეფასებით კი მომდევნო 3 წლის განმავლობაში ისრაელმა თურქეთიდან იმპორტზე 100%-იანი ტარიფი უნდა დააწესოს, ხოლო გარკვეული იმპორტი საერთოდ სამუდამოდ აკრძალოს. არაბთა გაერთიანებული საამიროების ხელისუფლების გადაწყვეტილებით დუბაიში ახალი საერთაშორისო აეროპორტი აშენდება, რომლის საინვესტიციო ღირებულებაც 35 მილიარდ დოლარს შეადგენს. წინასწარი შეფასებით, ალმაქტუმის სახელობის საერთაშორისო აეროპორტი მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი იქნება და ის 260 მილიონი მგზავრის მომსახურებას შეძლებს. რომ შევადაროთ, ის აქამდე არსებულ დუბაის აეროპორტზე 5-ჯერ უფრო დიდი ზომის უნდა იყოს. ალმაქტუმის აეროპორტს 400 ტერმინალის კარიბჭე და 5 ასაფრენი ბილიკი ეკ ნება. გარდა ამისა, ის მსოფლიოში ყველაზე დიდი ანგარით და სერვის ცენტრით აღეჭურვება. ახალ აეროპორტში ბინეს დუბაის ფლაგმანური ავიახაზები ემირაცი და ფლაი დუბაი დაიდებენ. ქვეყნის ხელისუფლების წინასწარი განცხადებებით, ახალი აეროპორტის აშენებით დუბაი უფრო მეტად გაემტკიცებს პოზიციას გლობალურ ბაზარზე და კიდევ ერთხელ ნაჩვენებს, რომ ის რეგიონში საავიაციო ჰაბის ფუნქციას საუკეთესოდ ასრულებს.
Australia's უდიდეს საფონდო ბირჟაზე ASX-ზე ბიტკოინის სავაჭრო ფონდების ანუ ETF-ების დალისტვა იგეგმება. Australian ბირჟა თითქმის 3 ტრილიონი დოლარის მოცულობის ფასიან ქაღალდებს აერთიანებს და დასავლურ სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე აქტიურია. ოფიციალური უწყობა განმარტავს, რომ ინვესტორებს ექნებათ იმის საშუალება, რომ სასურველი კრიპტოაქტივები პირდაპირ საფონდო ბირჟიდან შეიძინონ, რაც მათ უსაფრთხოებას და ფულის გათეთრების რისკების შემცირებას უზრუნველყოფს. Australian ბიტკოინის ETF-ების დამტკიცება პირდაპირ არის დაკავშირებული გლობალური ინვესტორების მხრიდან კრიპტოაქტივების მიმართ ინტერესის ზრდასთან და Wall Street-ზე ამ აქტივების გამოჩენასთან. Сами майси прессис თავისუფლების საერთაშორისო დღეა. Სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით საერთაშორისო ორგანიზაცია რეპორტიორები უსაზღვროდ პრესის თავისუფლების ინდექსს აქვეყნებს. Рейტინგში წარმოდგენილი 180 ქვეყნის მონაცემები კი ეფუძნება პოლიტიკურ, ეკონომიკურ, სამართლებრივ, სოციალურ და უსაფრთხოების ინდიკატორებს. საქართველოს პრესის თავისუფლების ინდექსი გასულ წელთან შედარებით მნიშვნელოვნად 26 პუნქტით არის ჩამოქვეითებული. Გასულ წელს საქართველო 77 ადგილზე იყო, წელს 103 ადგილს ვიკავებთ. განმარტებით ნაწილში აღნიშნულია, რომ ქვეყანაში მედია გარემო პოლიტიკურად არის პოლარიზებული. მედიის მფლობელები ხშირად აკონტროლებენ სარედაქციო შინაარს. რეგიონული მედიები დაფინანსების პრობლემის წინაშე დგანან. ბეჭდური მედიის მკითხველთა რაოდენობა იკლებს. ონლაინ საინფორმაციო საშუალებების კი იზრდება. ანგარიშის მიხედვით ქვეყანა განიცდის სერიოზულ პოლიტიკურ კრიზისს 2020 წლის ოქტომბრის სადავო საკანონმდებლო არჩევნების შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობა კრძალავს პოლიტიკური პარტიების მიერ მედიის მფლობელობას, მსხვილი ქსელი იმ ფლობელების ინტერესს ატარებენ, რომელსაც კავშირი აქვთ პოლიტიკურ პარტიებთან. ელექტრონული კომუნიკაციის შესახებ კანონის რეფორმა აჩვენა, რომ ხელისუფლების სურვილი გააკონტროლოს დამოუკიდებელი რადიოსადგურები და სატელევიზიო ქსელები, იგივე მიზანს ემსახურება კანონპროექტი უცხოური აგენტების შესახებ, რომელიც კოპირებული არის რუსეთიდან, აღნიშნული ამ ანგარიში. პრობლემას წარმოადგენს სარეკლამო ბაზრებიც მედიაში. მედია საშუალებების უმეტესობა ფინანსურ პრობლემებს განიცდის და ხშირად დაფინანსება დონორების და პარტნიორების დახმარებით ეპით ხორციელდება. ქართული საზოგადოება გამოირჩევა ძლიერი სოციალური დაძაბულობით ისეთ საკითხებში, როგორიც არის რელიგია, LGBTQ+ უფლებები და რუსული გავლენა, რაც გავლენას ახდენს ჟურნალისტურ საქმიანობაზე. გავლენიანი სოციალური ფიგურები, როგორებიც არიან მართმადებელი სასულიერო პირები, უშიშროების სამსახურების საშუალებით ახორციელებენ მოსმენას და არღვევენ ჟურნალისტების წყაროების კონფიდენციალურობას, აღნიშნული არის ამ ანგარიში. მნიშვნელოვანი გამოწვევაა სიტყვერი და ფიზიკური შეურაცხყოფა ჟურნალისტების მიმართ, მათ შორის ხელისუფლების მაღალჩინოსნების მხრიდან, განსაკუთრებით საარჩევნო კამპანიის პერიოდში. 2021 წლის ივლისში ჰომოფობიური კონტრდემონსტრაციების დროს 50-მდე რეპორტიორზე სასტიკი თავდასხმა და უპრეცედენტო უკუსლა იყო საქართველოსათვის გამოძიების გამჭვირვალობის და პროგრესის სიმცირე კი მეტყველებს დაუსჯელობაზე. ჟურნალისტების მიმართ, დანაშაულის ჩამდენი პირების მიმართ აღნიშნული არის ანგარიში. ასტია მედიის მდგომარეობა. მე თავისუფლებას გისურვებთ ყველას. აღდგომას გილოცავთ წინასწარ სიკეთის ბოროტებაზე გამარჯვების დღეს, რომელიც იმედია ევროპული საქართველოსთვისაც მალე დადგება. დღევანდელ საქმის კურსისათვის კი სწორედ ამ სურვილით ვასრულებ და შეხვდებით ერთმანეთ შემდეგ სამშაბათს BMG TV-ს ეთერში საღამოს 7 საათზე. იქამდე საქმიან საღამო გეოდებათ, რომელსაც გიორგი არორიანი და გიორგი თოლოტავა გაუწყობიან პროექტს.